რადგან ჩემთვის 1811 წელი გამიხტა იმედის ძაფი, გადარჩენა საღარველი. საეკერის ვესმე სიზმრავი, თომ ყელს მეხვია გველი, ვერცადე ვერ მოვიშორე, ისე შემეშალა ხელი რა. პოლიცია დამედევნა 20 წლის რომ შევიქენი, ჩემზე ხალხი იტანჯოდა, მაგრამ კარგით ბევრი ვქენი. მოღალატეს თვალებს თვლიდი მძულდა ხუთ წესი და მერი, არსად აღარ გამიშვია, სადაც შემხვდა მუშის პერი რა. ამოდიოდნენ სტრაჟები, მეძებდნენ მაღლა გორებზე, დაბრუნებული ხალხს ცემდნენ მკლავებს იცდიდნენ ღონეზე. გარიგე ვერ მოვითმინე უბრალოდ ხალხის ემაზე, ვინც შეხვდა ყველა დავგრიჯე სისხლი გაჩივლე ენაზე რა. ნატანებში გავემგზავრე, ცოტა მუხლები მტკიოდა, ცოცხალი ვერ დავბრუნდები, გული ასე მიჩიოდა. იქ შევედი ნავიაში, ეს ბოლო თან დრო მიცოდა, ჩემთან იყო ბურჭულაძე, ისიც ჩემსავით იწოდა რა. გზაში მეტად დავიღალე, თანდან ისუსტა გულია, ამ დროს თხოვე გამეგზავნე, მიყიდე ცოტა ფურია. ამოვიღე და მივეცი, რაც რომ შიროდა ფულია, არ ველოდი მისგან ღალატს, მათ მყავდა შეფიცულია რა. ჯაფარიძე ურიადნიკი ცნობილია გურიაში, ამ ჩემ ძმასაც შეხვედრია თავის ჯარით მერიაში. ამ რომ უთხრა თურმე მაშინ ფირარი მყავს ნალიაში, აუცილებლად გაიჩეხებ, ვერ გამოდიან გარში რა. უყურეთ აღარ გამოჩნდა ტაბიბიან დასადილი, ბურჭულაძე მეუბნება გამოვიცვალოთ ადგილი. თურმე ამ დრო აისრულა დიდი ხნის გულის სადილი, ღალატს თუ გამიკეთებდა მე არ ვიცოდი ნამდვილი რა. გავიხედეთ მოდიოდა გულზე დაგვესონებს სია, სადილად დავჯექი თუ არა სტრაჟები შემოგვესია. ისე დაგვაყარეს ტყვია, როგორც წიმარა მეხია, გადმოხდომის მას მესროლეს მომპეხეს ორი ფეხია რა. უცებ აზრი მოვიკრიბე, მასთან ძალა შევიძინე, ერთი ტყვია გავისროლე, თან გემოზე გავიცინე. ჯაფარიძე ურიადნიკი ამ ჩემ გვერდზედ მოვიწვინე, მგელივით დავაღრიალე, ოფიცრობის მომლოდინე რა. ამ მშვიდობით მა ბიჭებო, ნუ იქნებით ჩემს ლოდინზე, სიფრთხილჩმული არ მომკვდარ ვარ, მე ვარ სიმონ ადონიძე. ჩემს პასუხი გაეცით, ფეხი არ დამადგა გულზე, ლექს გიტოვებთ სამახსოვროდ დაამღერეთ ის ჩოლგურზე რა. ლექს გიტოვებთ.